აი ამ 5 ლამის 6 თვის განმავლობაში მას მე რაც ეპიდემიის ხანძარი აი რო იტყვიან მინაზე გაჩენილი ბზარის ისრაფით ეს ხანძარივით გვიახლოვდებოდა და მოგვიახლოვდა და შუა ცეცხლში ვარ დღეს მოქცეული კაცობრიობა წერალთა სახლმა შეძლო მართლაც რომ თითქოს ერთი შეხედვით შეუძლებელი. არც ერთი წუთით არ შეუწყვეტია მუშაობა მწერალთა სახლს გორში კარანტინის დროს. მიუხედავად შეზღუდვებისა, რომელიც კორონავირუსით გამოწვეული პანდემიის დროს დაწესდა დაგეგმილი პროექტები ზოგჯერ შეცვლილი დღის წესრიგით, თუმცა მაინც ხორციელდებოდა. გრძელდება ჩვენი მუშაობა, გასაკვირველია, დისტანციურ რეჟიმში. თუმცა არც რეალში ვართ გამონაკლისები ამ მიმართულებით. გვაქვს შეხვედრები წერალთა სახლის და ამავდროულად ინტერნეტის საშუალებით, იგივე საჯარო სკოლებთან, იგივე სოციუმთან ზოგადად. მათ შორის გვაქვს ასეთი პროექტები, გაინტერესებს გასაკვირველია თქვენ ზოგიერთს დაგისახელეთ მხოლოდ გორის სამწერლობო წარსულიდან, მინდა გითხრათ ალბათ თქვენს უადევნოთ თავს ჩემს მოგზალებულ პუბლიკაციებს ინტერნეტ გვერდზე, ჩემს საავტორო ინტერნეტ გვერდზე, მაქვს ესეთი პროექტები გორის სამწერლობო წარსულიდან, ქართველი მწერლები გორის თეატრის სათავეებთან, იაკობის დაბრუნება, ბრძოლა ენის სიწმიდისათვის, ნუ სალონის შეხვედრა საღამოების ისტორიიდან, აკაკი და გორი, ილია და გორი. მწერალი ვაჟა შაქარაშვილი იმედოვნებს, რომ ქვეყანაში არსებული ეპიდ სიტუაცია მისცემს მწერალთა სახლს იმის საშუალებას, რომ დაგეგმილი ღონისძიებები და პროექტები განახორციელონ. ასევე გვიახლოვდება მასაც, რომ ებერთელა მწერლის, ერისკაცის და უდიდეს საზოგადო მოღვაწის ბატონ ოთარ ჩხეიძის დაბადებიდან 100 წლის თავი, იუბილე. ნოემბერში სრულდება ბატონი ოთარი, აწრახანია ცათამაღლებული, რა თქმა უნდა ვემზადები ჩვენ საიუბილეოდ. გასაკვირველია თუ ეს ეპიდემიური სიტუაცია მოქცევს სამი საშუალო. ასევე გეგმავთ სულ რამოდენიმე დღეში, მე ვესაუბრი ამასთანაც მერეცის საჯარო სკოლის დირექტორს, ქალბატონ თეა ხაბალაევას, შესანიშნავ ხელმძღვანელს. ჩვენ ვაპირებთ იქ საჯარო სკოლის სეზონში მშვიდობის ხეივნის მოწყობას. რაც რომ იქნება სიმბოლო ბოროტზე კეთილის გამარჯვებისა. დარწმუნებული ვარ, მათ უხლართები დიდხანს ვერ იქნება, დაჟანგდება, გაწყდება, აიღებს ახალგაზრდობა, მომავალი თაობა და მის ნაცვლად დახრჩება სიცოცხლის ხეები. ფიქრობ, რომ ალვის ხეები იქნება უპრიანი, რამე თუ ქართულ აზროვნებაში, ქართული აზროვნების ისტორიაში ალვის ხე მოგესენებად მოიაზრება სიცოცხლის ხედ. და დარჩება სწორედ მშვიდობის ხეივანი და ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ ამ გაშენება ხეივნის მოხდება ოსი და ქართველი მოსწავლე ახალგაზრდობის ხელით. უშუალოდ პანდემიის დროს ვაჟა შაქარაშვილმა საკუთარი ავტორობით სამი წიგნი გამოსცა. გამოიცა ჩემი ავტორობით სამი წიგნი. ერთი გახლავთ, ეს სახელწოდებით სისხლიანი მთვარე, ჩემი მოთხრობების კრებული, რომელშიც რამოდენიმე მოთხრობა არის გაერთიანებული, რომ და მეორე გახლავთ ხოთაშორის თქვენ იცით უკვე სახელწოდებით ნარკოები გორის უახლესი ისტორიიდან, რომელიც მოიცავს ჩვენი საზოგადოების, ჩვენი ქალაქის, ძირძველი ქალაქ გორის, ციდამტკაველა ქალაქი გორის, როგორც სამედიცინო, საგანმანათლებლო, სასწავლო საგანმანათლებლო, სამხატვრო, მუსიკალურ და რეპრესიულ წარსულს თუგნება და ასე შემდეგ. და ეს გახლავთ პირველი ტომი გამოცემა ამ მიმართულებით და ორი ტომი უკვე მზად არის დასასტამბად. და ალბათ ღვთის მადლით ისიც, რა თქმა უნდა, ეღირსება მზის სინათლეს. ამავდროულად მინდა გითხრათ, რომ გამოიცა უფრო სწორად უკვე ჩაშვებული არის და დღე-დღეზე გამოიცემა ახალი წიგნი სახელწოდებით ადამიანი ჭეშმარიტება, კაცი სიმდაბლით განდიდებული. მოგესენება თქვენ ატენი მართლაც, აი მოგიზგიზეთ. უბრალოდ მინდა გითხრათ, რომ გამოიცა უფრო სწორად უკვე ჩაშვებული არის და დღე-დღეზე გამოიცემა ახალი წიგნი სახელწოდებით
ადამიანი ჭეშმარიტება. კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით კაცრი შეზღუდვები საქართველოში მარტის თვეში დაწესდა. ისევე როგორც ყველას მწერალთა სახსაც ახალი დღის წესრიგით მოუწია საკუთარი საქმიანობის გაგრძელება.